Gawd o fyd. Mae'r gair ei gael. Mynd sy'n dweud yn sy'n dweud o'r teoriad i sydd o'r chymdy. Mae'n gwneud fawr pediatri. Fy mwysiaw po sa'n prangau chi ar dweud sa'n dweud o'r pediatrad. Da, ta fi sbael dros yn ymwneud â'r cegwa, Latino Amerigol cegwa fi. A am Covid-19 pandemi am deag diwrad cegwa fi. Echla, to da, mwysiaw sbael dwi'n gwaith, mwysiaw gwaith. Oda, ez ari zor soli strigoli, mwysiaw gwaith, mwysiaw gwaith, mwysiaw gwaith, mwysiaw gwaith, mwysiaw gwaith, mwysiaw gwaith, Dromeritz daitz go, chutitwisi. Mogat nhw gweld peryn ag oes ydy fardau byd mw penili ta fi dan i gael tada sydd yn lebi a nhw gweld wrio ta sot i ddilis i anu fwy dan geg mafd Tfynda gysag byrad masinet fe dafji wrthwlad mogat byr fel i fe mtsgelo gaze Tumtsa, tfynda samtwch arod, kondab ir fel i Mwtslis mwshla, male fe zelen adreul nasakse. Nw mwgat e sragat sartuli periode bi gada bidanet. Mere zelen adwilad dadga am tsigli sagat gen ishem dek adwilad fe dadga miore ursuluba. Magan hans gwaar zizit zelen adre ramdun mitreshi da sulta. Isef tigli sa'ch dy gynna, mw gada mwtha jyda bat eithi o'r idwe. Da isef achal i wrsul, bat eithi na adfilad. Magaram isef dyle na adrefi mwtslis mwysa. Mw gulet ac am tali protokolia sam i sati tanym de o'r oli mwtslis mwysli siam de gachteb am tali regi gam gulio bi chad arem bat zgwyl zem. Gwala na i rin tani gam gulio ar awetski cham of tukiag. Mw gada gul pergam egetet. Da Bola per ego normaix. An, asti, konkretuli misesi verfi povet, da nrogorz xteba adreuli mutslis mushlis umetesi shent xoebi aris aeseti. Mareto xteba arabne aritz. Da shi sepa misa tukot arabis kak eteba zar shekizli arabis Шест ваша гидзе уброт туда гагзелот стеби винц харт вткат чемс мсгав ситуацияши хели арча икниот агар модундет модундит просто ту арегот да стрессили интересе ме стрессулия тунца гадайтанет сва рагацазе позитивуреби гавит да ауцлимат камкит да мукалет эсе меха каркан пепзе вила паракот Magram, sen de magram de mi vidu dit. Iqo. Bir beli trimestri. Hara iqo bir beli trimestri. Dagli loba. Bir beli simptomi razı trafa sakhalib ki iqo dagli loba. Zalyan dagli loba. Eseti. Սուրու ձիլի գինտա կարգատկը ձինաս ռացը ուրի սամիսատի շեմ եք պակտիվար չույլիս ռեջիմս եղեպանում ուվելոր սամսայաչի դրո իսը դայի ձինում ունդա բարլոր այդ հոշավովդի դա շեսեպամիսատ սամսախոշ ռիտմի կապսան դղովոշի։ Մագրվ այս աղջտան պունդեմ հուլի ուղը նշեմ է զոսրուլի ռելակսի ես էրոմ ամուծոմ ոտի դիվանս է, սատ միսկ է թեպեց մեզ արեպոն դանդամիցին է պոտա ես էրոչ եմ Մյդիոնի սացոլիսկեն, կատավ բարգտեպոտի եմ դիվանիտան սացոլշե։
მაგრამ ესე უნდა მივცეთ ჩვენს თავისუფლება, ვიყოთ დაღლილები, გვეძინებოდეს და დავიძინოთ და დავისვენოთ, იმიტომ რომ ისეთი ამბები ხდება ჩვენს თავს და ჩვენს ორგანიზმში, რომ ნამდვილად ვიმსახურებთ ამ დასვენებას. კონდა კი ღებინება არ ქონია, ეს დილის ღებინება, საამოშუა დღის ღებინება არ ქონია. ერთხელაც არ მიღებინებინა, არ მიღებინებია, არ მიღებინებინა, როგორც უნდა თქვა, არ ვიცი, შემისწორებენ ქართველოლოგები. თუმცა ქონდა ეს რაღაც გულისრევის შეგრძნებები ქონდა, ანუ რაღაც თქვა, რაღაც მაგალითად ნივრის წარმოდგენაზე საშნად გულმერეოდა. ასევე მაგალითად რაზე, ავაზე, ხო, აი ავა პირველი დღიდანვე ამოვიღე სრულიად. როგორია ბუნება, როგორი საოცარია, ხო? ავა ხო არ არის ძიდად რეკომენდებული, კარგი კი, ერთი ჭიქა შეგვიძლია დავლიოთ, თუმცა უნდა მოვზომოთ და განსაზღვროთ კაფეინის რაოდენობა ორსმობის დროს და მე ესე ბუნებრივად რაღაცად შემძულდა და სრულად მომწყნეულად ამოვიღე კაფე, ესა ყავა ჩემი ყოველდღიურობიდან. ასე რომ დავთქვა, რომ დიდად არ ვსაყოფილვარ ყავისტი და რაღაცესტი ყავაზე დამოკიდებულება არ მქონია მოკლედ. ასე რომ ეს საძერენებლად გადავიტანე. მოკლედ თერი ეს 2-3 თვე ყავა ადამიანებია, არც მომდომებია. ადრე მინდებოდა ხოლმე ეს ყავის არომატი, უფრო არომატი მიყვარდა ყოველთვის, ვიდრე თვითონ ყავა. მაგრამ კიდევ რა, ძალიან მინდებოდა ხილი, ყველანაირი ხილია ეს, განსაკუთრებით კენკორნები. მაგრამ რას გამგზავნია ჩემი ბიჭი, მარიქა ეხა ღამის 2 საათზე რაღაცა სისხლელები არაობრობ. სამსახურიდან მომდიოდი, გამომივლიდი ხოლმე და ჩემი სიამოვნებისთვის ხან მოცვი, ხან მაყვალი, ხან მარწყვი, ჩვეულებრივი ხილის ეს ვაშლი, ბანანი, კივი, ფორთოხალი, მანდარინი, ყველაფერს ვჭამდი. თუმცა უცნაური ის იყო კიდე, რომ მაგალითად მანდარინზე ესე რომ შევჭამდი, მანდარინს რო დავინახავდი ან რაღაც გავიფიქრებდი მანდარინის ჭამას, რაღაცა თითქოს აი გული მერეოდესავით, მაგრამ როგორც კი შევჭამდი, ისე კარგად მიდიოდა გადასარევად. მოკლედ ეს რაღაც უცნაური იყო, ერთ-ერთი გამომრიცხავი. კიდე რა, კიდე დამეწყო შესაძლოა პირველი ტრიმესტრიდანვე აი ეს გახშირებული შარტვა, მოკლედ უფრო მეტად მიწევდა თვალში სირბილი, თუმცა ასატანი. და ნუ ღამით შესაძლოა მეღვიძებოდა ამის გამო. კიდე რა იყო პირველი ტრიმესტრი? მეტი არაფერი. ხო, კიდევ მინდა გითხრათ, ისევე არ იყო თქვა ეს იადაბარდით მოფენილი. აი ეს ჩემი ძინა მორბედი, მოკლედ ადრეული მოცვის მოშლების გამო მიხედავთ იმისა, რომ მიზეზი დადგენილი არ იყო და არც რამე პათოლოგია იქნა ნაპოვნი და არც არის რამე გაიდლაინი ასეთ შემთხვევაში ორსმობის დადგომისას რაღაც განსაკუთრებული რაღაცების მიღებისა, თუმცა გინეკოლოგების გარკვეული კატეგორია არის, რომელიც მაინც ნიშნავს თავდაცვის მიზნით, დასხვევის მიზნით ამა თუ იმ მედიკამენტს, ზოგი ნიშნავს ასპირინ, ზოგი კორტიკოიდებს, ზოგი ლოვენოქს, ჰეპარინის შემცველ ინექციებს. ხო და ნუ მოკლედ მეც არც ვაცი და არც ვაცხელე, მითხედეს მიხედავთ იმისა, რომ თვითონ ექიმი ვარ და მტკიცებულებაზე დაფუძნებულ მედიცინას პროპაგანდას ვახდენ და ყველგან ამას ვიყენებ. მიხედავთ იმისა, აი ამ სუბიექტურ მდგომარეობაში მოკლედ რახან ძალიან ისე თავდაუჯერებელი ვიყავი და იყო ვთქვათ აი რაღაცა ალტერნატიული კურნალობის თუ დანამატის შემოთავაზება და შემდეგ, მეც ჩვეულებრივად მივიღე იმის იმედით და იმის სურვილით, რომ თქვათ შენარჩუნებულიყო ეს ორსხობი და ყველაფერი კარგად ყოფილიყო და მოკლედ აი ეს მოკლედ ჰეპარინის ინექციები მაქვს პირველი დღიდანვე ყოველ დღე მუცლის არეში გამქვეშ. მე თვითონ ვიკეთებ და ჩვეულებრივად თავიდან ცოტა მეწყვეტ ამ ტკივედა და ეხა ისე მივიჩვიე, რომ ჩვეულებრივად ვიკეთებ, არც ნანებს არი მეტყობა ხოლმე და არც არაფერი, ძალიან კარგად ვიკეთებ.
როდემდე უნდა მიიღოს ორსულმა, კაცმა არ იცის, არ არის რეალური ისეთი გაიდლაინი, არსადაც მოკლემ არა ჩვენა რომ ეს რამეს აკეთებს რეალურად, მაგრამ რაღაცებით არ ვიცი, მოკლედ ვერ ახსნი აქ ჩემს ექიმობას, გვერდზე გადავდებ და არის ეს ამის ბრალი, ვთქვათ რომ წარმატებით მიმდინარეობს, თუ ჩვეულებრივად ამის გარეშეც ასე წარმატებით წარიმართებოდა, აი ეს კი კაცმა არ იცის. ახლა მოკლედ დავუბრუნდეთ ესე ტრიმესტრებს და სასიამოვნოებს. სულ შევამთამიდან ვიტამინს, ორსულობის დადგომამდეც, იმიტომ რომ რეკომენდებულია რომ მანამდე მოამზადო ორგანიზმი და აი ეს არის ვიტამინების კომპლექსი, რაც შევამ. ну, сопрагачи ეს არის мультивитаминების комплексия და ასევე минералების ყველაფერია და ჩამოთვლილია ასევე დღიური დოზა, ვთქვათ, რა არის საკმარისი და საჭირო და რა შეიცავს ეს. ესე რომ ყველაფერია ფოლიუმის მჟავარ, კინა, ბეჯგუფის ვიტამინები, დეჯგუფის ვიტამინები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამას რომ ყოველდღიურად. და გადავედით მეორე ტრიმესტრში. მეორე ტრიმესტრიდან მალე დიდი გზენი განსხვავება, ვეღარათ რომ მეტი ენერგია მქონდა, აქვს ეს დაღლილობა და ყოველ სამ საათში ძილის სურვილი. ჩვეულებრივ ვიყავი ფორმაში, დავიწყეთ აქტიურად სიარული. ну, სხვა ანთიდეთერაპია შეგვეძლო გავაკეთებინა, იმიტომ რომ კოვიდის ეპიდემია მძვინვარებს. გარეთ მქონდა მეორე каранტინი, მესამეც, ახლა მე ხარ ვართ მესამეში თუ მეოთხეში, აღარც კი მახსოვს უკვე. იმდენი ჩაკეტილობა და каранტინი გვაქვს ყოველ შემთხვევაში. შეზღუდვები თავიდანვე არის უკვე რამდენიმე 3-4 თვეა. ეს რა ქვია? ნაბიკი საათი, მოკლედ 7 საათი შემდეგ გასვლის უფლება არ აქვს. ადრე იყო 6 საათამდე და შეზღუდვები გვაქვს, თქვათ, გადაადგილებაზე. ადრე ქონდა მარტო 2-3 კილომეტრის უფლება, ახლა გვაქვს 10 კილომეტრის რადიუსში. და მოკლედ როგორც კი შეგვეძლო და რაც შეგვეძლო ჩვენს ირგული მახლობლად, გავთიოდით და ფეხით სიარული ძალიან კარგი ვარჯიშია. ვარჯიშზე გამახსენდა ორსულმა ქალმა. ორსულა არის პათოლოგია, ჩვეულებრივ გამახსენოთ აქტივობა, აქტიური ცხოვრება, ჯანსაღი ცხოვრების წესი. თუ აკეთებდით რაიმე სპორტს, ისე უნდა გააგრძელოთ, უბრალოდ გინეკოლოგთან ან ბიბიაქალთან გაიაროთ კონსულტაცია. რომაც თქვა გირჩევთ, აი ეს ესეთი ფორმით არ გააკეთოთ, ესეთი დათვირთვა გააკეთეთ, უბრალოდ ესეთი და ამ შემდეგ. და აი სიარული მაგალითად ძალიან კარგია, ვარჯიშებს ყველა კუნც ფაქტიურად, ესეთი ზომიერი დათვირთვა და სისხლის მოქცევა კარგად ხდება. და ვიცოდეთ, რომ ამ ორსულობის დროს, მოკლედ, ჩვენი სისხლის მოცულობა მატულობს, ორმაგდება და სამმაგდება მოცულობა. ანუ ბევრად უფრო მეტი სისხლი ცირკულირებს ჩვენს ორგანიზმში, იმისთვის რომ გამოგვარგოს ეს ახალი მზარდი ორგანიზმი და მიეწოდოს ყველა საჭირო ნივთიერება და ჟანგბადი. და ამიტომაც ზოგჯერ შეიძლება ვიხსნათ გულის ცემისა და გახშირება სრულიად ნორმალურია, იმიტომ რომ მეტი მოცულობა სისხლია და შესაბამისად გული უფრო მეტი დატვირთვით მუშაობს. ამიტომ აი ეს ვარჯიში, სიარული, სირბილი და ასე ყველაფერი არის გულის ვარჯიშიც. რომ აყვეს ამ რიტმს, იმიტომ რომ გულიც კუნთია. და თან ფეხებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს რაღაცა ვენური ცირკულაცია და ლიმფური დრენაჟი კარგად მოხდეს. იარეთ, ავარჯიშეთ, არ იყოთ მუდმივად ჯდომარე ან დგომარე მდგომარეობაში. მე ვცდილობ აქტიურად ვიკეთო ასევე მასაჟი, ესეთი მშრალი ჯანგრისით, დილას მაგალითად, ქვემოდან ზემოთ, ან კიდევ სცელულიტის ამასაჟო მასაჟები, ხო, რაც შეეხება ცელულიტს. და მე ვითვლები ზოგადად გამხდარად, ჩემი საწყისი წონა იყო 42 კილო და 500 გრამი, ანუ არაბარ რა მსუქანი. მაგრამ ეს ცელულიტი არ არის, არ მოდის მხოლოდ
ესეთ მოპოტკუნებულებში და ან სიმსუქნესთან არას უცხერდა რომ მომდა რომ გამხდრებსაც ჩვეულებრივად აქვთ ცელულიტი და ყოველთვის საჭიროა რომ ვიფიქროთ და მაქსიმალურად მოვაროთ თავს, მოვაროთ კანს, ან ეს დატენიანება, კანის მასაჟი, აა ეს სკრაბის ეფექტი. ჩვეულებრივად ძალიან ჩვეულებრივად ყავა შეიძლება გამოიყენოთ. მე მართლა ყავას არ ვაკეთებ ურნაში, ეს რეგულარულად მიახავ სპეციალურ კონტეინერში და შხაპის მიღების დროს აქტიურად ვისვამ ყველგან კანზე. ჯერჯერ კაფეინი ძალიან კარგია კანისთვის და პლუს კიდევ სკრაბის ეფექტი აქვს და ძალიან სასიამოვნო კანისთვის. მოკლედ სულ ესეთ მასაჟურ მოძრაობებს ვიკეთებ ქვემოდან ზემოთ ფეხებზე, ასევე კლავებზე, ყველგან შეგიძლიათ წაისვათ და მერე ჩამოიბანოთ და მერე დაიტენიანოთ. ხო, რა ხან დატენიანებას მივადექით? ძალიან ბევრი მსმენია და თქვენს მსმენია დაძლევებული, მაგრამ ეს სტრიები, ეს რაღაცები, პრობლემები კანის, ამ შემდეგ და ძალიან შიშის მომგრველია ყველაფერს ამის მსმენამდე გაგება და მათ შორის მეც ესე რომ თავიდანვე ძალიან დიდ მნიშვნელობას ვაქცევდი კანს, ну, სახის კანს თავისთავად, მაგრამ არ ვიკეთებდი რაღაც 5-საათიან რუტინებს, უბრალოდ სახის გაწმენდა ვირჩევ, თქვა და კარგ ჯანსაღ პროდუქტს და მქონდეს რამოდენიმე და არა თქვა უამრავი და უხარისხო. ესე იგი შე თქვენც უკეთ კანის გასუფთავება, შემდეგ დატენიანება. და ეს მასაჟორი, რა ვიცი, რეალურად რამე ეფექტს აკეთებს თუ არა ვერ გეტყვით, მაგრამ ეს ჟად კვარცის ქვის მასაჟორი, რომ გითხეთ ყოველ დილას ამას ვაკეთებ, მეთქი არა, იმიტომ რომ ის თრო არა მაქვს და ზოგჯერ არც ხალისი, თუმცა ესე პერიოდულად ვიკეთებ ხოლმე და ძალიან სიამოვნებს, როცა ჩემს თავს ვუვლი. და ასევე რა თქმა უნდა კანის დატენება მთლიანად და განსაკუთრებით იმ ადგილებში, რა ადგილებიც იბერება ამ პერიოდში. და ამ პერიოდში იბერება, ყოველ შემთხვევაში მე გამებერა კერდი, მუცელი და დუნდულები. და არ ვიცი, მე მგონი ცოტა ბარძაღებიც, ცოტა. ესე რომ ამ ადგილებში ვისვამ, თავიდან ვისვამდი ვაგრძელებდი ჩემ ჩვეულ სხეულის კრემს, ესე იგი ევროშეს რაღაც კრემი ქოქოსის და ასევე რაღაცის რძის. ესემდე ესე მქონდა ევროშეს ზეთი, სამასაჟე ზეთი, ძალიან კარგი არომატი აქვს, ესე ვარდის, შიგნით ყრია ვარდის ფურცლები. და ნუ შევხედე, შემცველობა საკმაოდ კარგი აქვს, ანუ არ შეიცავს ალკოჰოლს, მცენარეულია ძირთადად და მგონი ორსულობისთვისაც კარგია. მე მქონდა ასევე ბიო ოილის ზეთი სპეციალური ორსულებისთვის, ამ სტრიების საწინააღმდეგო, თუმცა რაღაც რამოდენიმე რევიუ ვნახე, თუმცა ესეთი აგრესიული და არასასიამოვნო, თუმცა შემადგენლობაში რაიმე ისეთი განსაკუთრებული ვერ აღმოაჩინე, მაგრამ მაინც რაღაც დოქტორი არ მოუწონდა და არც სუნი, ამიტომ გადავდე ორსულობის შემდეგ გამოვიყენებ და ახლა ხან დავთ 1-2 კვირა შევიძინე ეს ორი მეგობარი, მოგეთ თეანის ლაბორატორია, სათაურია ფრანგულია, 100% ნატურალური ესეთი ბიოლოგიური კოსმეტიკა, რომელიც არ შეიცავს ალკოჰოლს და მართლა ყველაზე რაღაც კარგი რაღაცა შეიცავს მცენარეულ ზეთებს. ხო, ესენციური ზეთები არ უნდა გამოვიყენოთ ორსულობის დროს. ჟოჟობა, კარიტეს, კარაქი, რაღაცები, მოკლედ ზესუმზირის, არგანის, კარაქის, შიას და ასე შემდეგ. მოკლედ კარგი პროდუქტია, ძალიან კარგი აღწერილობა აქვს, ძალიან შემისწავლე, მოკლედ მთელი რეკომენდაციები და ყველაფერი და ყველაზე კარგი ეს აღმოაჩინე და ასევე დეილი ლილი, მაგრამ მე საბოლოოდ ეს ვიყიდე. და ვის ძალიან კარგი სტრუქტურა აქვს, თან კიდე კრემი რაღაცა მომწონს, საკმაოდ სქელია, მაგრამ ძალიან კარგად იწოვება, კარგად იწოვება რა, მოკლედ და კარგად ვიმასაჟებ. ეს ჩვენი ისეთი ჩემდე კივის ესეთი თავის მოვლის დრო არის, როდესაც მასაჟს ვიკეთებ. დილას ვისვამ კრემს, ამ კრემის სახით არის და
ამისვის რომ ამისვე ზეც რომელსაც ასევე ძალიან კარგი სუნი აქვს და კარგი სტრუქტურა აქვს და კარგად ისმევა და კარგად იწოვება და შარკანს არაზეთიანებს, ესეთი გაზეთილი არ ახარ ჩვეულებრივად ვიც რომ მაშინვე განსაცმელს და არავარ გაზეთილი. ნახო, ძალიან კარგი ისინი აქვს რეკომენდაციები და ორიოდი კვირა რაც ვიყენებ და მოკლედ გავაგრძელებ, კიდე ძალიან ბევრი მაქვს, მეგონი მთელი ორსულობა მეყოფა და მერედაც და შეგატყობინებთ მოკლედ რა და როგორ განვითარდება. ახლა მეორე ტრიმესტრის ბუბოლოჟიებს რო შევეხოთ, ანუ რაღაც იმ მომწერტილებს რა მაქვს ბუყინი. ახლა რაღაც არ გამომდის, თავიდან უფრო მქონდა მოკლედ მეორე ტრიმესტრის დასაწყისში, ჩემი ბიჭი ძალიან ხალისობდა, იმიტომ რომ ესე ჩემ დაგუნებურად ამ ბუყინებდა ხოლმე და მე რომელიც ესეთი რაღაცა ზე ესთეტიური არსება ვარ და ესეთი დახვეწილი და არ სამბოყინებ ხოლმე და მაგრამ აი ეს რაღაც ბუნებრივად გამოდიოდა. თუმცა ეს არ იყო ძალიან შემოწუხებელი და ეხლა ვატყობ რომ ეგრეთ იყო ნაკლებად ამაქვს ხოლმე. Ну шартва ისე ვაქ არის, ხშირი шартва. არის ეს საშუალოსნოს ბრალიც არის, მაგრამ თან კიდევ უფრო მეტ წყალს ვა მოგეთ ცდილობ, რომ გეგმაში მოს მინიმუმ ლიტრა ნახევარი დავლიო და მეტი თუ შეიძლება და უფრო მწურია კიდე. საერთოდ ჩვეულებრივ არა რაღაც წყლის მოყვარული ვიცი რომ წყალი აუცილებელია და ამიტომ ძალით ვსვამ, მაგრამ აი ესე რომ წუროდეს და რაღაცა ესეთი არ საყოფილად. აი ხლა აშკარად გვქნობ რომ ჭირდება მეტი. ორგანიზმი საოცარი რამე, მაგრამ თვითონ ყველაფერს კარნახობს და უნდა ორი დაუგდოთ და მიყვე და მოусმინოთ და არ შეეძინავდეთ ესე რომ მოკეთ სამ წყალს და დილას ვცდილობ განსაკუთრებით დადგომისას და ნახევარ ლიტრს ჩავათავებ და სამსახურში რომ მივდივარ პირველი 2-3 საათი მიწევს ძამხშირში რა ტუალეტთან კონტაქტი. მე რეთრო არ მაქვს ხოლმე რომ დავლიო, იმიტომ რომ ეს ნიღაბი გუკეთია სულ მთელი დღე და ჭამის პაუზის დროს შუა დღეს ასე ვცდილობ რომ ცოტა დავლიო და დანარჩენი მე სახლში უკვე საღამოს მოსული და ამიტომ ეს საღამოს დალიული წყალი უკვე ხამით მაგვიწევს და ტუალეტთან კონტაქტი ასეთი კარგი მაქვს მოკლედ. ხო, მუცლი გამომიმსი გავიტყვი ალბათ სადღაც სამდახევერი თვიდან მე კარგად ვატყობდი, რადგან ისეთ ჩვეულებრივ გამარებაში ძალიან წვრილი ვარ მოკლედ აი ეს ადგილი, აი ეს ადგილი ფაქტორად მხოლოდ ეს არის. ხო და ეგ დიდი ადგილი არ არის, რომ ეს მთელი მუცლის ორგანოები და პლუს საშუალოსნო ნაყოფი დატეულიყო და ასე რომ მე მგონი ამიტომაც ესე რაღაცა მალე გამოიბიზიკა 4 თვისას უკვე კარგად ასეთი ვიყავი მოკლედ 4 თვისას უკვე სამსახურის აი მექიმის დიდ ფართხუნა ფორმაშიც კი დამალვა შეუძლებელი იყო და მოკლედ ყველა მიცის და ყველა მიფოფინება და რაღაცა. ხო და ნუ ახლა კოდიკია, მაგრამ ისე რომ რაღაც ძალიან სიმძიმეს ვგრძნობ მეთქი ვერა, თუმცა ადრე ვიღავ ძალიან ისეთი ჩქარი, აი სიარული, ჩქარი სიარული, სამსახურში არის 3 კილომეტრს ვაკეთებდი დერეფაში ერთი ოთახიდან მეორეში ქვემოთ ზემოთ და ახლა ვატყობ რომ შევანელი, ხნელა დავდივარ. ამიტომ ეს წონა მაინც არის რა, რაღაც სიმძიმის ცენტრი შეიცვალა. ეს არის და ეს მეორე ტრიმესტრი, რაც შემიძლია თქვა, რომ ესეთი ცვლილებები თმის ან კანის მხრივ არა მაქვს, არც რაღაცა ახალი ლაქები არ გამომსვლია, არც თმა შემცვლია დიდად, არც არ მცვივა თმა, არც ფრჩხილები, ისეთი გაცოტრებული მოკეთ არაფერი. წოლის პოზიციას არ შეეხება, ძინავს ან ზურგზე ძალიან სიამოვნებს, თუმცა ხო რაც მაქვს კიდე სიმპტომი, ეს არის ცხვირის გაჭედილობა, ცხვირის თითქოს გაციებული ხარ, მაგრამ მხოლოდ ღამით, როცა ჰორიზონტალურ მდგომარეობაში დავწვევი და ესეც წავიკითხე და გავიგე რომ ორსულების აი ამ ჭარბ
სისხლის მოქცევის და მთელი ამბები ცვლილების გამო ეს მოკლედ ჩვეულებრივი მოვლენა, ეს არის ალერგია და არც გაციებული არ ხართ ამ დროს. და მოკლედ ესე და მაწუხებს განსაკუთრებით დასაწყისში მქონდა მეორე ტრიმესტრის დასაწყისში მეგუდებოდა ცხვირი და მიჭირდა ხოლმე ამით სუნთქვა სხვა სხვა პოზიციებში. ახლა შეიძლება უკეთესება, მაგრამ აქვს მაინც ცოტა გაჭედილობა და ცოტა ხორტუნები. და გვერდზე, მარჯვენა გვერდზე მომწოს ხოლმე ძანწოლა ფეხებს შორის, ესეთ არ მიყიდია ეს რაღაცა ურსულის ბალიში, მეძურის ბალიში და რაღაც სპეციალურები. ძალიან ბევრი ბალიში მაქვს, დიდი ზომის პატარა მსუბუქი ყველანაირი და ესე ფეხებს შორის, როცა ესე გვერდზე წევარ, მოხლებს ბარძაყებს შორის მიდევს და ეს რაღაც მოცელი კომფორტულად არის. არიჭყლიტება ორ ფეხს შუა მოკლედ. ასევე წავიკითხე რომ მარცხენა გვერდზე თქვა უფრო რეკომენდებულია წოლა ისევ ამ სისხლის მოქცევის კუჭის ასევე გამო, მაგრამ თქვენ როგორც უფრო კომფორტულია ისე უნდა დაწვეთ მოკლედ რა. მე უფრო მარჯვენაზე უფრო კარგად ვგრძნობ თავს, ან სურგზე, ზოგჯერ მარცხენაზეც თუ ძალიან ბევრი არ მიჯამია საღამოს. ხო და ესე მოკლედ თავს არ მიზუდა. მუცელზე წოლა მაინც არც არ მიყვარდა დიდად. ჭამას რაც შეეხება, ჩვეულებრივად ვიკობები ჩემი ჩვეული მადით, არ მაქვს გაძლიერებული მადა და არც ორჯერ მეც არ ვჭამ. ესე რომ აი პირველ რიგში მქონდა და გრძნობდი კიდეც, აი ისე მშიოდა და იმდენს ვჭამდი უნორმოდ, იმაზე მეც ვჭამდი, ამას ვიდრე ჩემი ბიჭი. მახსოვს ერთხელ მაკდონალდსის ის მქონდა რა ქვია სისუსტე დამემართა და მაკდონალდში შევუკვეთეთ რაღაცები და ორი მაკდონალდსის ესეთი ორი ბურგერი ვჭამე პლუს კარტოფილის ფრი და პლუს კიდე რა და მგონი დესერტიც იყო რაღაცა და პლუს კიდე კოკა-კოლა, ეს ყველაფერი ეს ვჭამე გადავსანსლე და არაცი ისე მინდოდა, ისე მშვიდა და მე როცა მოვრჩი, მაშინ მივხვდი როგორ მიფქარე და როგორ ზედმეტი მომივიდა და სულც არ საჭირო და ძალიან ესეთი დისკომფორტს გვქონდა, როცა გადავსებული ხარ. ეს იყო რამოდენიმე ჯერ მქონდა პირველ ტრიმესტრში ესეთი მოვლენები, ეხლა უკვე აღარ. ხო და რა ვიცება, აგრძელებ ჩემს მეორე ტრიმესტრს, მალე გადავალ მესამეშიც. და მოკლედ ალბათ მეორე ვიდეოს ჩავწერ მოგვიანებით, ან ბოლოს შეიძლება მთელი იმის რეზიუმით. მოკლედ იმედია ვინმე სამეში გამოგათქვათ ეს ჩემი ბლა ბლა ბლა, ვინმე შეიძლება რაღაც მსგავსი გამოცდილება გაქვთ, ან ვინმე შეიძლება წინგელით, მოკლედ გისურვებთ ბედნიერ ჯამრთელ და ლაღ ურსულობას. თქვენ თვითონ შეიქმნით თქვენი ბედნიერება მაქსიმალურად. ყველაფერი გააკეთეთ იმისთვის, რომ იყოთ ბედნიერი. გავცნით.